ვერასდროს მიაღწევ წარმატებას, თუ ამ მნიშვნელოვან საკითხზე, რომელზეც ახლა მოგიყვები, არ გაამახვილებ ყურადღებას. ადამიანების უმეტესობა ვშრომობთ და ვიღწვით შვილებისთვის, მშობლებისთვის, შვილიშვილებისთვის. ამაში ცუდი არაფერია, მაგრამ ხშირად გვავიწყდება საკუთარი თავი. მოგცემ ძალიან პატარა რჩევას და აბა ცადეთ. დააჯილდოვეთ საკუთარი თავი ყველა პატარა წარმატების მიღწევის შემდეგ. უყიდეთ საჩუქარი, გამოუყავით დრო იმის საკეთებლად, რაც გიყვართ. თქვენსავე შესაძლებლობების ფარგლებში დაუწესეთ საკუთარ თავს ჯილდო. თქვენ უნდა მიეჩვიოთ, რომ წარმატება დაფასდება. ნუ ელოდებით სხვების შექებას, ჯილდოს ან აღიარებას. დაიმახსოვრეთ, თქვენ ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი ხართ თქვენ. ხო და თუ თქვენ არ უფასებთ საკუთარ თავს თქვენსავე მიღწევებს, საერთოდ რას ელოდებით სხვებისგან? მაგალითად, წარმატებით ჩააბარეთ გამოცდა. ადექით მეორე დღეს და უყიდეთ საკუთარ თავს საჩუქარი, თუნდაც მცირედი, ან წადით გაიკეთეთ მასაჟი, ანუ ისქენით, რაც მოგწონთ და სიამოვნებას განიჭებთ. ეს არ იქნება ტყუილი ხარჯი, ეს იქნება ინვესტიცია ჯილდოს სახით, რომელიც მომავალში მიგაჩვევთ კიდევ უფრო დიდი მიზნების მიღწევას. მოგცემთ მოტივაციას მიიღოთ კიდევ უფრო დიდი ჯილდოები. ადამიანები, რომლებიც მხოლოდ ქმნიან და მხოლოდ აღწევენ და თავს არ აჯილდოებენ, არ არიან ბედნიერები. არა და რად გინდათ, ან გამოსდის ჩაბარება, ან ვარჯიში, ან ფულის შოვნა, თუ საბოლოო მიზანი თქვენივე ბედნიერება არაა.